ტრეიდერების 90%-მა საერთოდ არ იცის რას აკეთებს და რა შეცდომას უშვებს. თუ შენს პრობლემებს, გინდა ეს იყოს ფსიქოლოგიური, გინდა ეს იყოს ტექნიკური, არ აანალიზებ და არ თრექავ, ესე ვთქვათ, ხო? მაშინ ჩათვალე, აზრზე არ ხარ პროგრესი როგორ განიცადო. სტრატეგია იმდენად დიდი პრობლემა არ არის, როგორც შენ. შენ ხარ ამ საქმეში მთავარი პრობლემა და შენ ხარ მიზეზი, რატომაც ხარ წარუმატებელი ამ საქმეში. იმიტომ რომ სწორად არ უდგები. ყველაზე დიდი შეცდომა ის არის, რომ ტრეიდერები ტრეიდის გახსნის შემდეგ გადადიან შემდეგ ტრეიდზე. არ იწერთ თუ რატომ შეხვედით ამ ტრეიდში, რა ემოცია გქონდათ, რა შეცდომა დაუშვით. არ იცით რა სეტაპი მუშაობს და რა არა. თუ შენს ყოველ გახსნილ პოზიციას, თუ შენს ყოველ დღეს ტრეიდინგისას არ იწერ, არ ხარ შენ თავთან მართალი, არ არის ტრეიდინგი შენი სარკე. თუ შენ თავთან მართალი არ ხარ, იმ შეცდომებს, რა შეცდომასაც უშვებ და რეალურად დიდი გავლენა აქვს შენზე, მაშინ ძალიან დიდ პრობლემასთან გვაქვს საქმე. წარმოგიდგენთ CDBIOS, ჩვენს ახალ პლატფორმას, რაც დიდი ხნის ნაფიქრი არის და დიდი ხანია იცით რომ გეგვაგდით პროექტს, რა პროექტიც ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვლიდა. და როგორც კი გავაცანი ჩემი თავი ხალხს, თუ რა ვიყავი, ვინ ვიყავი და რა საქმეს როგორ ვაკეთებდი, ყველას სულ ვუმეორებდი, რომ ჟურნალი იყო აუცილებელი რამ ტრეიდინგში, თუ გინდა რომ პროგრესი განიცადო და შენ თავთან მართალი იყო და უკეთესი ვერსია გახდე შენი თავის, არა მარტო ცხოვრებაში, არამედ ტრეიდინგში. ეს ყველაფერი ჩავაშენეთ აქ, აი ამ საიტზე და ყველაფერი რაც კი არის ამ საიტზე არის იმისთვის, რომ თქვენ განიცადოთ პროგრესი და გახდეთ უკეთესი არა მარტო ტრეიდინგში, არამედ ცხოვრებაშიც. რომ დარეგისტრირდებით და შემოხვალთ CDU-ზე, ეს დაგხვდებათ პირველ რიგში დეშბორდი და შემდეგ შეგეძლებათ აქაუნტის დამატება, აირჩევთ რომელიმეს, თქვენთვის სასურველ ინფორმაციას შეავსებთ და შემდეგ გააკეთებთ აქაუნტს. დაგემატებათ, შემდეგ გადახვალთ ჟურნალში, სადაც შეგეძლებათ სტრატეგიის შექმნა, ტრეიდების დამატება. აქ დაამატებთ ტრეიდებს, სკრინშოტებს ჩაყრით, ნოუთებს შეინახავთ და ასე შემდეგ. შემდეგ გადახვალთ კალენდარში, აქ გამოჩნდება თქვენი გახსნილი ტრეიდები სტატისტიკაში, სადაც თქვენ სტატისტიკას ნახავთ ყველაფერს, რაც საჭიროა იმისთვის, რომ თქვენ იცოდეთ, როდის ხართ ცუდები, როდის ხართ კარგები. ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია, იცოდეთ სტატისტიკაში რაც არის. რეპორტები, მაგალითად შეგიძლიათ რეპორტი გააკეთოთ იმ თვის და ნახოთ იმ თვეში როგორი შედეგი გქონდა. აჩივმენტები, აქ უკვე არის ჩვენგან დასაჩუქრდება ხალხი, ვინც შეასრულებს ამა თუ იმ გეგმას და ამ გეგმის შესრულების შემდეგ კიდევ გავაკეთებთ მომავალში რაღაც giveaway-ებს. Inner space-ი, სადაც მინდა რომ თქვენ თქვენ თავთან მართლები იყოთ და აქ ჩაწეროთ ყველა ის პრობლემა, რა პრობლემაც შეიძლება რომ პირადად გაგაჩნდეთ, ამას არავინ არ ნახულობს, ეს გენახებათ თქვენ, მაგალითად insight-ში რო გადახვალთ და იქ ყველაფერს შეავსებთ, ყველაფერი გამოგიჩნდებათ აი აქ. ყველაფერი აქ გამოჩნდება. CDBIO არის იმათთვის, ვისაც ამ საქმისთვის აქვს სერიოზულად ხელი მოკიდებული, ვინც ამ საქმეს უყურებს როგორც ბიზნესი და უნდა თავიანთი შეცდომები თავის სასარგებლოდ გადააქციონ და გაიგონ თუ როდის არიან მაგრები და როდის არიან ცუდები. თუ შენ ამ საქმეს სერიოზულად უყურებ, ხო? სიზარმაცე აქ ვერ გიშველის. შენ გჭირდება რეალური ინფორმაცია შენ სტრატეგიაზე, რითიც შენს თავს და შენ სტრატეგიას გააუმჯობესებ. ამისთვის შევქმნით ეს ყველაფერი. CDBIO არ გვპირდება იმას, რომ თუ ერთსა და ორ დღეში რო ფულის დაწერას დავიწყებთ და ამ საქმედან ძალიან დიდი თანხების შოვნას. მაგრამ CDBIO არის ის, რაც რეალურად ახლა ყველა თქვენგანს სჭირდება. როდესაც ამას იყენებთ, თქვენ უკვე ტრეიდინგი აღარ არის გამოცნობის საქმე. აქ უკვე იცით რა პრობლემა გაქვთ და იცით ეს პრობლემა როგორ გადაჭრათ. აქ არის ყველაფერი ჩაშენებული თუ როგორ გავაუმჯობესოთ ჩვენი ტექნიკური მხარე, ასევე ჩვენი ფსიქოლოგიური მხარე და სტატისტიკა, რაც რეალურად გრძელვადიან პერსპექტივაში გვაჩვენებს თუ როდის ვართ ცუდები და როდის ვართ კარგები, რაც აუცილებელია და ყველა პროფესიონალ ტრეიდერს გააჩნია ეს ინფორმაცია თავიანთ სტრატეგიაზე. თუ რეალურად გინდა გაიგო, რატომ იგებ, რატომ აგებ, რა პრობლემები გაქვს, ეგოს პრობლემა გაქვს, მოთმინების პრობლემა გაქვს, ზოგადად სიზარმაცის პრობლემა გაქვს. აი ეს CDU არის იმისთვის შექმნილი, რომ შენ შენს თავთან მართალი იყო. დაიწყე დღესვე ტრექინგი შენი პრობლემების, რომ აღარ განმეორდეს. ვისაც გინდათ ამ ყველაფრის გაკეთება, რა თქმა უნდა, ლინკი აი ამ საიტის არის აღწერაში და 7 დღე გექნებათ უფასოდ. ყველას ექნება საშუალება, რომ 7 დღე CDU გატესტოს უფასოდ და ნახოს თუ რამდენად მნიშვნელოვანია მისი ქონა. დროებით და წარმატებულ ტრეიდინგს გისურვებთ.